საღამო მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა ნაცნობი სახეები. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ თქვენთვის საკმაოდ საინტერესო პიროვნება ლიკა შუბითიძე. ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად. ბლიც ანკეტა. ზოდიაქოს ნიშანი ქალწული, საყვარელი ქალაქი გორი. ოცნება გამხდარიყო პროფესიონალი მომღერალი. საყვარელი მწერლები ნოდარ დუმბაძე, შტეფან ცვაიგი. ჰობი ხატვა და აქვს. ანუ ვიცდები ძალიან დილით ჩემი რეჟიმი ასეთი იყო, რომ ვდგებოდი, ვანთებდი სანთელს, ვამბობდი დედის ლოცვას და ასე იწყებოდა ჩემი დღე, სანამ ლიკა დილის ეთერში იყო და ასე გაგრძელდება მე მგონი მთელი ცხოვრება ჩემი შვილებისთვის, არა მარტო ლიკასთვის. და ალბათ ამ შედეგით კმაყოფილი ხარ. თუ თვლით, რომ უფრო მეტი ნუ მე ვთვლი, რომ უფრო მეტი უნდა მიეღო ლიკას, მაგრამ მაინც კმაყოფილი ვარ. ახალგაზრდა მომღერალს ჯერ კიდევ ბევრი რამ აქვს განსახორციელებელი. იგი თვლის, რომ ნუცა სკოლამ მას ბევრი რამ მისცა შეაყვარა ქართული სიმღერის შესრულება, შესძინა უამრავი მეგობარი. სამომავლოდ კი გზა გაეხსნა აქტიური შემოქმედებითი ასპარეზისათვის. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას უხდის გორელებს მხარდაჭერისათვის, მოსახლეობას კი უსურვებს წარმატებებსა და წინსვლას. რაც შეეხება მის სამომავლო გეგმებს, იგი თვლის, რომ რაც ღმერთს უნდა ყოველთვის ისე იქნება და მისი მომავალი წარმატებებიც სწორედ ღმერთზეა დამოკიდებული, რასა ღმერთსა არ ასწადეს, არა საქმე არ იქნების. ასეთი გამონათქვამით გვემშვიდობება ლიკა. შიდა ქართლის მოსახლეობას რას ვუსურვებდი? კიდევ გადავუხდი დიდ მადლობას ყველას. იმიტომ რომ აი განსაკუთრებით მე ვგრძნობდი იქ მხარდაჭერას, იმიტომ რომ მე რომ მოვხვდი ფინალში და გაიხსნა ჩემი გზა, ვთქვათ, მომავლისთვის, მომავლისკენ. ეს არის ალბათ ხალხის დამსახურება პირველ რიგში, ჩემი გორელი ხალხის დამსახურება და ძალიან დიდი მადლობა გმინდა გადაგიხადოთ ყველას კიდევ ერთხელ და გისურვებთ როგორი წარმატებაც მიხვდა წილად, აი ყველა თითოეულ თქვენგანს ვუსურვე იგივე წარმატება და წინსვლა ცხოვრებაში. ჩემ თავს რას ვუსურვებ, რა ვიცი. რასაც ღმერთი ინებებს იმას, მაინც ისე იქნება ჯერა. ჩვენ კი მას ვუსურვებთ შემოქმედებით წარმატებებს და შემოგთავაზებთ მის მიერ შესრულებულ ლამაზ სიმღერას. I went away from the lights over T Street and into my personal haze. But now that I'm back in the lights over T Street, tomorrow will be brighter than the good old days. Hello, darling, well, hello, darling, it's so nice to have you back when you belong. You're looking swell, darling, we can tell. Darling, you don't know when you still come, when you still going strong, we fill the room, swaying for the band, playing one of your old favorite songs from back away. So say a rap ballad, find an empty left ballad, darling, never go away again. Hello, darling, well, hello, darling, it's so nice to have you back when you belong. You're looking swell, darling, we can tell. Darling, you're still going, you're still going, you're still going strong. We fill the room, swaying for the band, playing one of your old favorite songs from back away. So take a rap ballad, find time and feel that ballad, darling, never go away again. back, playing one of your old favorite songs from back when. So take a rest, fellas, find an empty left, fellas. Darling, never go away. Darling, never go away. Darling, never go away again. ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა. ჩვენ ერთ კვირაში კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და ისევ თქვენთვის საინტერესო ნაცნობ სახეს წარმოგიდგენთ ოჯახთან ერთად. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის.